გაცებასება ახლა მე ერთხელ ჩევიტაში შავი ნიღაბი გავიკეთე პირბადე იმიტომ რომ პომადა მიშვია და არ დავლაქო ღია ფერი ხო ახლა მე ერთხელ ჩევიტაში უნდა ვიყიდო სათითაო ნამცხრები ასე ვთქვათ ძალიან მომეწონა მაშინ ძალიან მომეწონა მაშინ და ვისაც კითხე როგორი უნდა ისაც ვიყიდი მე ჩვენთან გამზირზე დავამატებთ იმას სამწვადეს კიდე და მე შეოსახში დაიწყება შეწვის და მთელი ამბები ევიტუნა ლიასთან დავტოვეთ იქიან გამომდინარე რომ სადღა ამ სამილევზე სიაუში ბავშვი აზ უნდა ვატაროთ ამდე გამომყვა მე უნდა შემოვიდა ჩემი ნაჭერი ავირჩიო დანარჩენება დამაბარეს ვის რაუნდა მოკლედ ასე ამაზი არა მაგარია აი ეს სტარტალეთკები არის უგემრიელეს. ოთხი ცალი ეს მინდა, აი ეს. ეს შავი. აი ეს. ხო, ხო. ესე იგი იმ დღეს ვიყიდა და ფანტასტიკურია, აი. ეს სტარტები რა ღირს იმ დღესაც ბევრი რაღაცა სამ ა მეოთხე ეს ჩამვიდეთ ამასაც გავსინჯავაბა აი ხო აი ეგ ერთი ეგ და ერთიც აი ეს თეთრი, ესეც გავსინჯო როგორია. დია. აჰა, ეხლა აქეთ გადმოვიდეთ. ჩიზკეიკი გინდა ხო? ხო, ეს ყვითელი. ყვითელი ჩიზკეიკი. ერთხელაც ვიყიდე. აჰა. და იმ ანა სორო გაფსინე. აი ეს ჩიზკეიკი, ყვითელი. ერთიცა. ხო, ლიმნით არის? რა გაფსინე ძალიან მომაწონა და მთვალი ალუბალი. დარა, მან დარა. და მთვალი ალუბალი. ორი. და ერთი აი ეს ჟოლორო აქვს. აი ეს ჟოლორო აქვს. კი. დიდი მადლობა, ძირფასებო ვიყიდეთ ნამცხრები მოაქ ანდრიას. და აი ასე. მე 19 ბავშვებს უფლება რომ წამოიღონ საპასუხისმგებლო რაღაცება იმერა საყვარელი. საყვარელია პატარა ის ყავდა რა ქვია ლეკვი მეც ხომ პასუხისგებლობა ხელში აი ასე რომ წამოიღოს ის რაც არის შეიძლება ესეთ წამოსაღები რომ შეება მაგას გარდა დაუვარდეს ან გაუფუჭდეს ან რაღაცა სამაგიეროდ ასეც რომ მოხდეს ისწავლის პასუხისგებლობის ხელში აღებას რაც ამ მნიშვნელოვანი აი, ვიცი, კაცო, რა არის ნამდვილად არის გამარჯვება. სამწვადე. ესე იგი, წინაზე რომ წავიღეთ, იმდენი იყო ის თქვენს ხო დამიმატეთ, რომ მომრჩა და ნახევარი შევინახე და ეხა კიდევ დავამატე და კიდევ რა შევწე. სადღაც კილო კიდე ნახევარი. ზუსტად ეგრე. ამათ უფრო მეტი ხორცი ხო არ აქვს? აი, მაგრამ
კარგი. კარგი, კარგი. დობა ეგრე უნდა. დობა, აი რამია, რომ დობა. კი, ძალიან. მიგიერა რო წავს. ძალიან ბევრს ნიშნავს ფათა შორის. ხო არის სიტყვები, რომ აი თუნდაც სიყვარულში ყოველ ჯერზე ისე შეიყარე, თითქოს არასდროს არ უღალატიათ შენთვის, იმიტომ რომ თუ წინა გამოცდილებით ახალ ადამიანს არენდობი, მაგან შეიძლება ძალიან დააზარალოს ყველაფერი რა და ადამიანს კი უჭირს ერთხელ რომ გადააგდებენ და უღალატებენ, მე ძალიან გვიჭირს ხოლმე ნდობა. კი ბატონო, არა პრობლემა. იყოს. ხორცი ბევრი არაზროსა, თუ ფული არის. ხო, თანაც სამწვარი. თანაც ეგეთი. და გაზე უნდა შეცვალა. შამპურზე. შამპურზე. ეს შამპურზე. სვანაირს არ ვცნობთ კახეთში. კახეთში გაძდილი ხალხი. თუ ძალიან გაჭიროება არ არის. ხო. რაც ვიცით, ვიცით, რაც არ ვიცით, არ ვიცით. ხო. რაც არ ვიცით, მაგასაც ვისწავლით, კაცო. ო, ვარა, მიჯერე ხალხი. ხო, სხვადასხვა. სხვადასხვა ადგილს, სხვადასხვა სახელი ხო აქვს. როგორ? სხვადასხვა ადგილს. უმზეური და რაღაც. რა თქმა უნდა, კაცო, ეს ჩალაღაჯია. აა, ჩალაღაჯი. აი, უძინა სოფელში, ნაპირი და ვერავერნატირო ჩამოვარდა. რა ყურძენი? კუნძი. აა, კუნძი. უი, ხო. რა მხელა ის ეს? ყველა სადაც ფონაირი უნდა იყოს რა. ესე იგი, კუნძით თავისებურია საჭირო, მე არ ვიცოდი. ყველაზე კაია მაკადონი. ხო. და ყველაზე ძვირი, ხო? ვიზე კახეთიდან ჩამოტანა დამხელა თუ არის არ დაჯდება იაფი. ო რა თქმა უნდა, ბავშვი. თეთრა რა კარგი. თეთრა. პაპი დამყავდა. აი ძველი ხალხი რო არის ხოლმე, ხო იცით, თავისებური, აი ქალს რო ქალური საჭმელები უნდა უყარდეს, ეგეთ შეხედულებები ქონდა და მაგასა რომ მივდიოდი ხოლმე სტუმრად, მე კიდე ისე ვიყავი გაზრდილი, რაც მინდა და ყველაფერს იმას მიკეთებდნენ და სტუმრად მივდიოდი გურჯაანში მაგასთან და იქ მაგის პირისპირ იყო სახინკლე, ხო და დავინახე და თურმე ისეთი სახინკლე იყო, აი იმ დროს მარტო კაცები რო დადიოდნენ არაყთან და აი ხინკალი, ასე გეხვეწები მინდა მეთქი და ხოც კი რაღაც იმფაქსმა დაარტყა. რა უთხარი? სახინკლეში წავიყვანე მეტი. არა და სულ ესეთ საჭმელები მიყვარს. აი მე რა კაი ნაჭერია. არა და რო შევხედე, თითქოს ის უფრო კაი ჩანდა, მაგრამ გულში ეს უფრო კაი აღმოჩნდა. რომელი მოგეწონა? ნუ ეს სულ სხვა არის. არა, რომელი მოგეწონა, რომელი გინდოდა? მომეწონა აი ესენი, ანდრე ესეთებს ყიდულობდი ხოლმე ყოველთვის, აი რომ შეხედა. ეს არის ბარკა, ნაჭები არის. ხო და შიგნიდან რომ ეს ამისთანა იქნებოდა, არ ვიცოდი. ამას გამოიყენე. ძა, ძაღლს, ძაღლი გამოიყენე. ძაღლი გამოიყენე. გამოხარდება ის. კი. წადი რო იწובה ხოლმე ისე დღეშია. რაქვია? მინი. მინი. ხო. აა, მინი, ვილაპარაკი. კი, პატარა როა. ხო, ისუ. პატარა როა. არა და ყველას გონია რომ ნინი და ნინი მქვია მე და
შენი სახელი დაარქვიო. მე დათომ ქვია, მე დათო. სასიამოვნო. რამდენ ხანია დავდივარ და სახელები კი არ გქვია. უფ, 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 რა кай ხორცია. ესე იგი, ეს ვიდეო რო დავდე, ჩემი მაყურებლები ამბობდნენ, ვაიმე ნეტა ჩვენთანაც იყოს ეგეთი მაღაზია და ეგეთი ხალხიო. ჩემი ვიდეო იქ სადაც აი რომ ყიდულობდი ამას წინაზე. ხო, ხო, ხო და ნეტა ჩვენ სახლთანაც იყოს ეგეთი მაღაზია. ყველა სამარუმარტი. ხო. ადრე ბავშვებისთვის ხორცი რომ მინდო და 5 ლარი ძვირს მეუნებოდნენ კილოს ძროხის ხორცს. ვიდრე ბაზარშია. კი, იმით. მართლა? თუ შეგიძლიათ? მაგრამ მელა მოხვა. კი, აი ახლა ფული უნდა გადავიხადო და ვсё. იტალია რა და? აა, იტალია. ამას ეშიც. შეიძლება გაღრღნის. ძალს კი ვერა, მაგრამ იმებს მოაღრღნის. ხო, იმიტი, იმიტი გადავიხდი. ხო, სულ ეგრე ვარ მე. ხო, ზუსტად აღარ მახსოვს თუ გინა აწონეთ. ფასეზე. მე მგონი კიდე ესე ის ექსილარი. იმაზე ხოლმე დაგიმატოთ იმ ძვალზე. ხო. ეს არ არის, ეს არ არის. პატარა. კაი, მადლობა. ანუ ეს რა არის, გაროჩი, ჩვენ გვინდა ეს. ეს და ექსილარი. მოლი მოლი თუ ასე ექსი არ იყო და მეტი იყო აგერ გამოჩდება ვიდეოში და მოგიტანთ მე. მადლობა დიდი. ნახვამდის. აი ასე. წავედით. კარგი ხორცი ვიყიდეთ და წავედით და გავიოფლე ამ პირვადეში ვიოფლებ. არა და დადიან და ხალხს აჯარიმებენ, აი საშილად ძა. აი ჩვენი ცეცხლი. ეგერ კიდე ჩვენი ცეცხლი საერთოდ გამომივიდა. შეძრა ისა. ძვლები მოუტანე. იმ კაცმა იცის მინი რო არის და გამომატანა ძვლები თავის სურვილით. თავის თვითონ მითხრა. აი ნახეთ სერვესებო, სამწვადი. სამწვადი უნდა იყოს სამდენი, 2, 4. ეგუსი შამბური. ნახეთ ფუტა რა ხორცი. ნახეთ. უშ როგორ მიყვარს. რომაც მოვიდა. აი ასე პატარ-პატარა შაურბას მივირთმე, იმიტომ რომ მე რა მწვაც ვეღარ შეჭა. რა გვინდოდა შაურმა მწვათთან, მაგრამ მაინც გვინდოდა. ასეთია გოჭობის ამბები. მინი. ეს მასლა გადასამეზე. ვაჩი ეჭობა და თავშავ. ოჰ. სახში უკვე შემოვიდა ეს სუნი. ფანტასტიკური. ყოფნის ნაკვერცხალი იქა? ცოტა წინ მიწიე. ის უკვე გაწ მაცა. აქეთ არა აქ ნაკვერცხალი. და აქეთ კიდე ბევრია. აი ხო. ნახეთ სიფასება просто რამწვადია. იმედია ხედავთ. მზე მზე მეფარება და ვერ ხედავ თვალებს იმაშო. ნახეთ просто რამწვადი. Просто ნახეთ ეს რა არის. Просто